არის როგორც ცენტრალური ცხრილი, იმიტომ ყველაფერი ამას უკავშირდება და მასთან არის დაკავშირებული star name სახილობი ეს არის სტუდიოს ორგანიზებული ეს რეჟისორი კაი მაშინ ერთი კითხვას დაიწყო თუ ბევრი მსახიობი ყავს ორი მსახიობი ყავს როგორ ჩაწერეთ ანუ ის მსახიობებში სტარს ვარ მაშინ ყოველი მსახიობი ხო მაგრამ ნახე სტარში ჩავყარეთ თქვა სამი მსახიობი და სამივე თამაშობს ერთ ფილმში როგორ ჩაწერეთ ამ ვიდეო ყურებ movies მიიღო იქ სამი many too many other movies როგორ ანუ ბევრი თან არ გაგვდის movies ხო მაგრამ ეს არა ამ მოვიში მარტო ფილმები ხარია გიო ხვდები რა გიკითხოსო მოკლედ ყავს სამი მსახიობი და ეს სამი მსახიობი თამაშობს ერთ ფილმში როგორ იზარდეთ ამ შემთხვევაში როგორ ვიზარდეთ მაგრამ ვერ ვიზარდეთ ხო მაშინ მომიწევდა რომ სამჯერ დავამატებინა ეს ფილმი აი კაი მაშინ დავხაზოთ ანუ იმ მოდულში იქნება სამი ჩანაწერი მაშინ გამეორდებოდა ყველაფერი ფილმის მსახიობის გარდა ხო აი მოკლედ კაი ნახე ავიღე ანუ სამი მსახიობი ყავს ესე იგი ერთი ვარ მე ერთი არის თქვა დავითი თვითონ და კიდე გიორგი რომელსაც გიგეთ ხო ანუ სამი მსახიობი და ფილმების თეიბი არის ესეთი ანუ არის ID არის movie ID არის director ID star ID და studio ID და language ID. ჩანაწერი როგორი უნდა იყოს? ID 1, ფილმი Interstellar-ი, ფილმის ID Interstellar-ი, ანუ იქ ფილმი დაჟე ფილმებში უნდა ეწეროს და მე ის უნდა მოდიოდეს აქ და უნდა ჩაიწეროს ID თქვა 1. ნიშნავს რომ იქ თუ ფილმების ცხრილში თუ Interstellar-ის ID არის პირველი, აქ ჩაიწერება ერთიანი, ნიშნავს რომ Interstellar-ზეა საუბარი. მე დირექტორის ID, დირექტორები ცალკე ყრია, ანუ თქვა სპილბერგი ის ვიღაცები და იქიდან მოდის ერთიან, თუ აქ წამოვიდა ორი, შეხვალ დირექტორების ცხრილში, გიხვდები? ორი ეტაპი შეწერა. სიტყვაზე, ანუ აქ ჩაიწერება ორი, ნიშნავს რომ უნდა წახვიდე დირექტორების ცხრილში, აი აქ. აი აქ. აქ უნდა ნახო ორ ID-ზე ვინ წერია და ანუ ეგ არის იმის დირექტორი. დირექტორი ხო ერთია? დირექტორი ერთია. დირექტორი რეჟისორი თუ პროდიუსერი? რეჟისორი. არ შეიძლება ვიყავდეს? მაშინაც უჭირდება. და კიდევ გვაქვს ეს რა დავწერე, star ID. აი აქ უკვე ნახე როგორც აქ უჭედებით რეჟისორებში, ისე ვიწერებით star ID-ში. ეხლა რატო? თუ მე მყავს ამ ფილმში მოთამაშე ორი ან მეტი მსახიობი, ანუ ერთზე მეტი, მაშინ გამოდის რომ მე ის არ ქვია, კიდევ ერთი ჩანაწერი უნდა დავამატო. ანუ ნიშნავს რომ აქ გამეორდება ყველაფერი და ეს შეიცვალა. დანარჩენი გამეორდება ეს შეიცვალა. ანუ ეს არის არასწორი. ანუ იმიტომ რომ მე სხვა რაღაცებს აღვიოს. მაშინ თუ მე მომთხოვეს რომ გაიგე ამ ფილმში რამდენი მსახიობი თამაშობს, მე მომიწევს რომ ამ ID-ით გადავყვე ამას. და ვნახო რა იცვლება, ანუ ზოგან შეიძლება თუ მითხრეს ორი რეჟისორი მყავს, მაშინ მომიწევს რომ ყველაფერი გამომეორო, მე ოღონდ რეჟისორის შევცვალო, ხო? მაშინ დავატოვე ამ შემთხვევაში შენ უნდა გექნა ესე, უნდა გაგეხადა, ანუ შენ რეალურად ცენტრალური აი თავარი პროდუქტი ამ შენ სისტემაში, თქვა და IMDb-ის მონაცემთა ბაზას ვაკეთებ რა. კინო, ანუ კინოზე ხო ყველაფერი მიბული, ანუ კინო არის რაღაც ორიგინალი, უпростоრად, ერთი უნიკალური და მე ამას აქვს. კინოზეა მიბული რეჟისორი, ისა ვარსკვლავები და ასე შემდეგ, მოკლედ ყველაფერი. ამიტომ შენ უნდა გექნა თავარი ცხრილი შენ უნდა ყოფილიყო კინო და კინოს უნდა ქონოდა მე თუ თქვა ერთი ყავს რეჟისორი, ან აი კინოს ერთი რა, სახელი ხო კინოს ერთი აქვს. მაშინ კინოს თეიბში იქნებოდა კინოს სახელი. მაგრამ შენ თუ მოგიწევდა რომ გაგეგო
შენ თუ მოგიწევდა რომ სადმე დაგემახსოვრებინა ამ კინოს მსახიობები, მაშინ უნდა გააკეთებინათ ცალკე ცხრილი. სადაც იქნებოდნენ მარტო მსახიობები და ცალკე ცხრილი, სადაც იქნება კინოს და მსახიობის კავშირი. და იგივე რეჟისორები. იგივე რეჟისორებზე თუ ბევრი იქნებოდა. და მე ვთქვა, თუ შენ ახალი მსახიობი დაგემატებოდა IMDb-ზე, მაგალითად გიო სალდე უთამაშია არც ერთ ფილმში და უცბად რეალურად ეგრე იქნება IMDb-ს გაწყობილი და გიო ითამაშა რაღაც ფილმში, ის ფილმი დაემატა IMDb-ზე. გიოს დაამატნენ მსახიობების თეიბში და მე კავშირს დაამატებდნენ კავშირების თეიბში. ხო, ეგ იქნებოდა ყველაზე სწორი და ყველაზე ლოგიკური. ანუ, უნდა განსაზღვრო რა არის შენი ცენტრალური ცხრილი, ახლა მაგალითად ბიბლიოთეკაში ცენტრალური ცხრილი გაიქნება. წიგნების, ხო? და მეორე ასე თუ ისე ცენტრალური ცხრილი, მეორე ხარისხოვანი ცხრილი იქნება მოხმარებული. ხო? ანუ წიგნების ცხრილი იქნება ცალკე, მოხმარებული ცხრილი იქნება ცალკე და კავშირის ცხრილი იქნება ვინ რა როდის გაიტანა მოხმარებელი წიგნი. ხო? ანუ ძალიან ისეთია. ნუ მაშინ ამ ცენტრალურის დასვლა დაგაგებოდა ორი ცხრილი, ანუ ცენტრალური ცხრილი იქნება movie და შემდეგ თქვა სტარები როგორც ახლა გაქვს ეგრე გექნებოდა და ცალკე გექნებოდა კავშირი movie-სა და სტარს შორის. ერთ ცხრილად და იგივე იქნებოდა დირექტორები ცალკე გექნებოდა, სადაც ჩაყვილი რეჟისორები და ცალკე გექნებოდა ცხრილი დირექტორსა და movie-ს შორის, ისა ფილმს შორის. კითხვა ხო არ გაქვს? ნიკოლი, შენ რა კითხვა გქონდა? ცალკე უნდა გქონდეს კიდე ამათი ერთობლიობა? ამათი კავშირი. ბევრი ბევრთან კავშირი არის. რატო? იმიტომ რომ ერთმა მსახიობმა შეიძლება ბევრ ფილმში ითამაშოს და ამავდროულად ერთ ფილმში შეიძლება ბევრმა მსახიობმა ითამაშოს. ამიტომ ეს კავშირი არის ბევრი ბევრთან. ანუ ბევრი ბევრთან კავშირი ჭირდება ცალკე კავშირის ცხრილი. განსაკუთრებია და მე კიდე ის ID უნდა წამოვიღოთ თავად წელს. ანუ ნახე მოსახელებელი ხო. ხანჯარო ცოტა ხანჯერვა. აი უკანა ვარ. აი ნახე ესე ცალკე გექნებოდა სტარების ცხრილი სადაც იქნებოდა თქვათ 1 2 და აქ ჩავწერა ალექსი და გიო და ნიკა ხო ცალკე გექნებოდა movie პირველი ინტერსტელარი მეორე ანუ ეხლა მარტივად წერა აქ რეალურად ამას შეიძლება 1000 სხვა კოლონი სვეტი ქონდეს უბრალოდ მე მარტივად ვხსნი ხო მეორე ფილმი იქნებოდა რაღაცა ცისფერი მთები და მესამე ფილმი იქნებოდა შერეგილები ანუ ხო მივხვდი ცალკე გაქვს ჩამოწერილი მსახიობი საკუთარ ფილმებში ეხლა შენ რო გაიგო და შენ თუ გინდა რომ დაიმახსოვრო ბაზაში რომელიც მსახიობი რომელ ფილმში თამაშობს შენ ამას უნდა გააკეთო ცალკე ცხრილი ეს არ არის საერთოდ ვიხედი რომელიც იქნება star movie კავშირი და ამ შემთხვევაში თუ movie-ს წინ დაწერა და stars მე უფრო ლოგიკური იქნება იმიტომ რომ გამიხვდებით ცენტრალური თეიბლი ესა და ძებრაც გაგიმარტივდებათ აი მე თეიბლები რო იქნება ბევრი ჩამოყრილი უცბად მოძებნად მოკიდება ასობით მარტივად მიიღებ ანუ movie star იმიტომ რომ ფილმთან არის მსახიობის კავშირი იმიტომ რომ ცენტრალური თეიბლი ამ შემთხვევაში ეს გონი ანუ ზეპირად ვიცით რომ არის movie და ნახე ამას ეკებოდა თავისი უნიკალური ID რომელიც ის დაინერგებოდა 2 3 4 და ასე და აქ შემდეგ გექნებოდა შენ აი აქ აი ამ კოლონში წამოვიდოდა სტარების ID და ამ კოლონში წამოვიდოდა მუვიების ID ანუ შენ რო ეს ამ ბევრი ბევრთან კავშირი შენ რო აქ ჩაწერო 1 1 აქ რო ჩაწერო 1 2 1 3 ნიშნავს რომ პირველი მსახიობი ანუ ალექსი ამ ფილმშიც თამაშობს ამ ფილმშიც თამაშობს და ამ ფილმშიც თამაშობს მაგრამ შენ ამავდროულად შეგიძლია გააკეთო 2 1 ანუ რას ნიშნავს რომ ალექსი კი სამ ფილმში თამაშობს მაგრამ ამავდროულად პირველ ფილმში თამაშობს სხვა მსახიობიც ანუ ნიკაც ანუ აქედან ერთ შეიძლება შეესაბამებოდეს აქედან ბევრი და აქედან ერთ შეიძლება შეესაბამებოდეს აქედან ბევრი ეს არის ბევრი ბევრთან კავშირი მე ერთი და იგივე კითხვა როგორია არა ერთი და იგივე არ გამეორდებოდა ხო ერთი იგივე გამეორებას აზრი არ აქვს იმიტომ რომ 1 1 და მე კიდევ ჩაწერო 1 1 რა გამოდის რომ ორჯერ თქვი რომ ეს მსახიობი იქ თამაშობს ანუ შეგიძლია შენ ჩაწერო მაგრამ ამავდროულად შეგიძლია შენ შეზღუდვა დაუწესო რომ ჩაწერის დროს სიშარტიდან უთხრა თუ ესეთი ჩანაწერი უკვე გაქვს მაშინ უღა ჩაწერო თუ ვიღაცა მოინდომა რომ ანუ მაგალითად დამატების დროს ჩაწერა რომ ინტერსტელარში თამაშობს ალექსი
და მე დავიწყე ეს რო ჩაწერა და კიდე მოინდომა დაამატო რომ ინტერტერში თამაშობს ალექსი. შენ ჩაწერის დროს უნდა გადაამოწმო თუ ესეთ ჩანაწერი ცხრილში უკვე გაქვს, მაშინ მოგა დაამატე. და უთხარ რომ ესეთ ჩანაწერი ცხრილში უკვე არსებობს. ანუ ეს სახეობი უკვე ამ ფილმში ჩაწერილი არის. ბაზიდან შეგვიძლია ანუ ვთქვათ ორი ვერსია ვიმეორებოდოთ. ორივე რო გააკეთო პრაიმერი კი როგორც ნახეთ შეიძლება, მაგრამ შენ ამ ორი ერთად პრაიმერი რო იყოს, როგორც მე ვიცი ვერა. ანუ წყვილში რო იყოს ორივე ერთად. როგორც მე ვიცი ვერა, მაგრამ არ ვიცი. არის თუ ვიცი? მე როგორც ვიცი არა, ცალ-ცალკე უნდა გახადო ორივე პრაიმერი და ცალ-ცალკე გახადო შენ არ გაწყობს, იმიტომ რომ აქ მეორდება რაღაცა. გიო, მივხვდი ეხლა მაგალითს გავიგარეთ, რანდა? ნიკოლო, შენ? გავიგე, ეგრე მქონია. და მეორე არის და მე თვითონ ეს ID მიგდათ ძალიან იმაში, თავში. თავში. როგორ? ამის ID მიგდათ თავში. თავი თემი ესა. არა, ისუსუნ თავში. არა, ამ შემთხვევაში ცოტა გადაეწყობოდა, ეხლა ისე არ იქნება. ანუ ის უკვე აღარ არის თავი. თავი ჩვენ შემთხვევაში გახდება მუვი. ხო. იმიტომ რომ ფილმებთან გვაქვს შეხება. ანუ ეს ცოტა ის თემი აზრს დაკარგა. ანუ თავი ამ კავშირების ხრი კი არა, თვითონ ის ხრი. ხო. რაც შეიძლება. ანუ ამ შემთხვევაში ერთი არის, სადაც ყველაფრის კავშირი მოდის და ცოტა მე ვუჭერებს. მეორე არის დოქტორი, პაციენტი და ვიზიტერი. ეს როგორც ჩანს სწორი არის, იმიტომ რომ ცალკე გაქვს. აი ეს სწორია. ანუ ცალკე გაქვს დოქტორები, ანუ ექიმები, ცალკე გაქვს პაციენტები და ერთი ცხრილი ვიზიტები. რომელიც აკავშირებს ამას. რატო? იმიტომ რომ შეიძლება ერთ ექიმს ბევრი პაციენტი ყავდეს და ერთ პაციენტს ბევრი ექიმი ყავდეს. ხო? დოქტორ ID-ში წამოვა ექიმის ID, patient ID წავა patient visit და ანუ ყველაფერი ძალიან ლოგიკური და სწორია. და ცინაზე ხო. შეიძლება დავუწყოთ თავარს. აქ თავარი ცინაც. მუვიში. ხო. მაგალითად ამ მისახუზოზე რა, მაგალითად. ანუ ის თავარი ცინაც იყო ის სხვანაირი იქნება და როგორც იქნება. არა, ის IMDb ცხრილი საერთოდ წაიშალა. არა, არ იქნება თავარი ცინიზე. აი თავარი ცხრილი ჩვენ შემთხვევაში მუვი იქნება. ხო. თუ გინდა მაგით მაგალითი გავაკეთოთ. აი, გავაკეთოთ, მაშინ ოღონდ ჯერ გავიაროთ ბოლომდე. მოკლედ, ესაც მივხვდით. შემდეგი არის შენ ხარ ხო დავით ეს? ხო, შენ. ეს არის სოლბომერის ალბომი არტისტი. აქ პრაიმერი კი არის წაღებული არტისტი აქ, ანუ არტისტ ID-ში. ანუ მე ვიცი სახელი აქ არის. არტისტ ID-ია? ხო, არტისტის ისა. ხო, არტისტ ID არის. ანუ ერთ არტისტს შეუძლია რამდენიმე ალბომი ქონდეს და ალბომის და იმის კავშირი სადაა? სიმღერის. ხო შეიძლება მე დავწერო ორი განსხვავებული სიმღერა. ოღონდ ერთი სიმღერა ერთ ალბომში იყოს და მეორე მეორეში. და მაგას ვერ ხედავ ამ წყლიდან. ერთი სიმღერა რამდენიმე ალბომში შევიდა ამბობს. ერთი სიმღერა რამდენიმე ალბომში შეიძლება? ხო, რავი. ნუ კაი, თქვა და შეგიძლია ეგეთი რაღაცას რა. ძველ სიმღერებს ანუ შენ შემთხვევაში ამას გადავწყვეტდი ეს ცალკე გავაკეთებდი არტისტის და სიმღერის კავშირს და მე გავაკეთებდი სიმღერის და ალბომის კავშირს. ანუ ალბომების ცალკე გავაკეთებდი და ცალკე გავაკეთებდი ალბომის სიმღერას. ალბომის და არტისტის. არა, არტისტს დავიკიდებდი. არტისტი რაღაცა მაინტერესებს, ანუ მე ვიცი რომ არტისტმა სიმღერა დაწერა და ვიცი რომ ეს სიმღერა ამ ალბომშია და თუ მომინდება გავიგო რომ ეს ალბომი რომელი არტისტითაა, სიმღერით მივაგნებ. ან შემიძლია ცალკე კიდე გავაკეთო ალბომის და არტისტის კავშირი. მაგრამ ხო შეიძლება რომ ერთ ალბომში ერთ სიმღერა შეიძლება ორმა არტისტმა შექმნა ერთდროულად. ეგეთი ვარიანტებიც ხო არის. ანუ ცალკე გავაკეთებდი ესე იგი ალბომს. სადაც ჩამოწერდი ალბომის ID-ს და მე ალბომის სახელს და თქვა რამდენი სიმღერა შედის ან როდის შეიქმნა. არტისტები დამრჩებოდა, სონგები დამრჩებოდა და ცალკე გავაკეთებდი არტისტის და სონგის კავშირს და მე სონგის და ალბომის კავშირს კიდე ცალკე. მიხდები? თუ გინდა ეგაც გავაკეთოთ. გაჩეჩილაძე გიორგი არ ყავს, ხო? გიო არ არის დღეს.
გიოს ვარიანტი განვიხილოთ. გიოს აქვს ესე იგი სტუდენტი, teacher, ქარსი და teacher. ესე გიოს აქვს ესე. უნდა მილინკოს და ბაზა გააკეთოს სტუდენტების როგორ ხო გიოსა. სტუდენტების მასწავლებლების და მერე რომელ სტუდენტი, რომელ მასწავლებელთან რა საგანძღალის, როგორც მე მივხვდი ეგეთი, ხო? შენ აქ კოლამნის სახელებად გაქვს დარქმეული ანუ კურსის სახელები. ანუ იდეურად არასწორებს. ანუ კოლამნის სახელი გაქვს უკვე კურსის აი შენი აზრით ეს როგორ შეიძლება? კაი, ამ დროს მაშინ როგორ შეიძლება მითხარ? სტუდენტები და მასწავლებლები და სტუდენტი. კაი, აიდში აი name, surname, phone. თქვა შეიძლება დავით ჯიქია და დავითის ნომერი. და ჩამოვიდეთ ყველას ნომრები ჩაიყარა, ყველას ნომრები და სახელი და გვარი. ეხლა teacher-ები, თქვა ჩემი ჩავარდა და კიდე ანონიმუსი და კიდე ვიღაცების. ეხლა გაქვს კავშირის წილი. აქ როგორ ჩაწერდი, აბა მითხარ. ID თავისებს ერთი. user ID თქვა წამოვიდა დავითის ID. მე რა შეწერდი? გასწავლოს, ხო? და როგორ გააკეთებდი მაგას? რამოდენიმე დამჭირდებოდა კურსზე. ანუ აი Java-ში რა ჩაწერდი? Java column-ში რა ჩაწერდი? უბრალოდ როდესაც კონკრეტული სტუდენტი სწავლობს ამას Java-ს, ხო? და როგორ გააკეთებდი მაგას? ერთი ტეიბლის დამატება დამჭირდება. არა, ამით ვერ გააკეთებდი მაგას გვიწევ. შენ შემთხვევაში გავაკეთებდით ესე. ნუ აქ რა გამოდის ერთი დაუბრუნდა სტუდენტი ყველა. ანუ შენ გაქვს არასწორად გაგებული რა, რომ შენ დგები და column-ს, ანუ სვეტს სადაც უნდა დაარქვას ზოგადი სახელი, შენ იმ სვეტს აქვე კონკრეტული საგნის სახელს. ან რაც უნდა ჩაიწეროს. რაც უნდა ჩაიწეროს იმას აქვე. ეხლა ნახე, ამას როგორ გავაკეთებთ? ესე იგი, რა უნდა გითხრა? columns და კაჭაობეს. ანუ შენ უნდა ამდგარიყავი, გაგეკეთებინა ერთი სტუდენტების, ერთი მასწავლებლების, ერთი საგნების და მე შენ უნდა გაგეკეთებინა საკეცხრილი საგანი ლექტორი და საკეცხრილი საგანი და სტუდენტი. ეხლა მე თუ მომინდება გავიგო რომელი სტუდენტი რომელი ლექტორთან არის მე გავიგებ რომელი სტუდენტი რა საგანს გადის და მე ჩემს საგნით მივაგებ უკვე მივაგებ ლექტორს. ხო? ხო. ან შემეძრო გამეკეთებინა თქვა ეს დამეკიდებინა გამეკეთებინა სტუდენტი ლექტორი კავშირი და მე მიმეგნო მაგრამ შეიძლება ერთი ლექტორი სხვა საგნებსაც ასწავლეს ამიტომ არა აი ესე გავაკეთებდი. ანუ შენ რას თქვი? ანუ ეგ თქვი ხა? ანუ იქ სტუდენტების წრეში ნეიმის მაგერად შენ სახელით ჩაგეყელა იდეაში სწავლა კითხა. ვიქ ერთი ნეიმი, subject name ვინდო და subject ხო? კაი, მოდი ესაც გავაკეთოთ. და კიდევ ერთი დავალება არის მე მგონი. გიორგი სახოკია. ოპა. ეს ნახე ხო და ეს მაშინ კი გავიარე. ეხლა ახსოვს. აი ეს ისე. თავი რომელია და იქ დაგავარდი. დოგი ხო არის? ზარვიც შეიძლება პოვაიოს სამყაროში. ნუ მეორე, აი დოგია. ხო. ესე დოგში გაქვს dog ID, breed ID, ჯიში, ხო ბრიდო. gender ID, owner ID, არის ის რა ქვია. ხო, და მე როგორ გაქვს dog name, ესე მე უნიკალურია. dog name G, dog რაღაცა, ანუ ესენი უკვე აღარ არის უნიკალური სხვა, როგორც მე ვიტყვი. ეხლა მოდი გავაკეთოთ საკითხავ. dog ID შემდეგ მოდის breed ID. breed ID არის ჯიშის ID. და არის კავშირი breed-ებთან, ანუ აქ გაქვს breed ID, breed group ID, ეს კიდევ ამასთან აკავშირში, breed name G. ეს ქართული დასახელება. ხო. breed group-ია, ხო? breed group-ი კიდე ცალკე არის. ანუ და კლასიფიკაცია შემოდის აქ, იმიტომ კლასიფიკაცია ანუ თქვა G-ში აიღე. გაიწყო. უი, ჩემია. მე შევცვალე. თქვა G-ში, ანუ ვერ ვაკორი ზაბარში, თქვა G-ში არის რაღაც ცნობილი G-ში არის. ნაგაზი. მოგეთ დამკაცური ნაგაზი შედის, ანუ მესამე კლასიფიკაციაში არის მასტიფები არის. ანუ ამას კიდე კლასიფიკაცია ნაგაზები არის, ანუ რაღაც ჯგუფები არის, 10 დიდ ჯგუფად იყოფა და მე ისინი კიდე სამგროვებად მაგრამ შემთხვევაში ამ დიდი ჯგუფი არის. ანუ ეხა შენ გაქვს აქ თქვა 10 ჯგუფი ჩაწერილი. ანუ ჩემი შეიძლება მაი იმის მიხედვით ხდება ბიგ გრუპის მიხედვით და ანუ შენ ბილის მიხედვით. ხო.
და შენ რო აიღე ბრიდ ID-ში თქვა და group ID-ში წამოიღე მეათე ბრიდ name იქნება ნაგაზი და ამას მე ქართული დასახელი ხო? ანუ სწორად აი ეს სწორი არის ეს ტოტი. ეხლა შემდეგი არის gender ID. gender ID ეს ორი ვარიანტი გაქვს სულ? ხო, ორი ვარიანტია, მაგრამ ამას აქვს ესა ქართული დასახელება და ინგლისური დასახელება. ამიტომ ჯობსო წავიდა. ხო, წავიდა. კი, ეგაც ლოგიკია. თუ დამოვიწყოს ორიენტი და ან ერთი უნდა იყოს ამაზე. ანუ gender-ში ესე იგი ორი ვარიანტი გაქვს რა, ან მამალია, ან დედა. და ანუ შენ რას ამბობ, ანუ ქართული ნაწილიც აკი გაიტანე? ერთი დასახელება მაქვს, ერთი მაქვს ინგლისური დასახელება ერთ კოლონში, ერთი მაქვს ქართული დასახელება. ექსტროია, ხო? კი და ორივე აღწერა. კი, ძალიან ლოგიკურია. ან შეგიძლია ცალ-ცალკე შეიძლება აკეთო, მაგრამ ესე უფრო ხშირად აკეთებენ. შემდეგი მოდის, ანუ ეს სწორია, ანუ ეს ხალხი გავიარა, შემდეგი არის owner არის. owner-ი არის მაგრამ და ხო, ძალიან, მაგრამ ნახე გიორა პრობლემა, შენ რომ არ გიწერია owner ID, შენ owner-ებში გიწერია owner ID. და მე აი C# ეს წერტილებით რო გადახოს კოუფები შეიძლება 20 შეიძლება 20 აგერიოს. ანუ შენადვილზე, ანუ მაგალითად ეს არის შეჩვევის თემა. ანუ ვიღაცები წერენ, მაგალითად არანო მეგონი ეს წერს. ანუ მაგალითად owner-ის tape-ში ID საქმე owner არის. მე სულ ხოლმე ID-ს. მაგრამ ეს გემონების თემაა. შოთაც ესეა, ხო? ხო, შოთაც ესეა. ანუ გემონების თემა არის, თუ გინდა ესეა, მაგრამ მე შეიძლება ეს ID რო ამ ცხრილშია, ეს ID რო ამ ცხრილშია, ზევიდან ვდახედო უცბად აგერიოს, მაგრამ არ ერევათ როგორც ჩანს, ჩოლობი, ხო. გადავიზრდეთ. ანუ შესაძლოა არა უბრალოდ გემონების თემა არის. მე ვწერ სულ ID-ებს, შენ წერ სახელებს და დავით შეგეწევ და არაფერი პრობლემა არ აქვს. ხო? ანუ doc-ში, ხო, ეს ნუ სწორია და შემდეგი არის კაი, owner-იც იყო, ესენი ხა ესენი არის. doc show არის ანუ show არის გამოფრენ doc show. ამაჩი რომელია მე ცენტრალურია ეს? ცენტრალური ის არის doc show არის ხო? კაი, ეხლა არის ეს doc show არის გამოფრენ. ესე იგი ამას თავისი ID აქვს, ახლა გაიგიძე. ანუ კავშირის ის არის. ეს ID კავშირის არის? არა, ეს თავისი show წრილი არის კავშირი. ხო, კავშირის მივხვდი. show ID არის მოაქვს აქედან და აქ show-ს შესახებ ინფორმაცია წერია, როდის ჩაგამოვინა, როდის არის რაღაცა. შემდეგი არის dog ID, ვინ მიიღო მონაწილეობა? ხო, რომელიც ძაღლები. ხო, აი ეს უკვე ვერიფიკდება სწორად. ხო, იმიტომ რომ ერთ show-ში ბევრი ძაღლი შეიძლება მიიღოს მონაწილეობას. მაგრამ ცალკე უნდა გაიგო. ბევრი დოგიც აი შენ ახლა ზუსტად იგივე პრობლემა აქვს, რაც დავიწყო. ანუ ავგებოდი show-ს გავხდით ცენტრალურს და show-სთან დავაკავშირებდი ცალკე dog-ების და show-ების ცხრილს გავაკეთებდი ცალკე. და ჩაწერდი რომ show ID 1 ძაღლი 1, 1 ძაღლი 2, 1 ძაღლი 3 და იქიდან ავიღე. ხო, ხო, მაგრამ ჩაწერდი დროს მაგრამ რა გიჭირდა? ხო, ანუ სამართალოდ ძალიან გაჭირდება, პროსტა ეს ის არის. მე მგონი ფიზიკურად ვერ დაიჭერს, ანუ როგორ მე nomination ID, მე expert ID, ერთ show-ზე ხო შეიძლება ბევრი ექსპერტი იყოს. კი. ამიტომ ისაც სამი უნდა გავაკეთოთ ცხრილი. ხო, ამერ არის ექსპერტების ცხრილი, მაგრამ მე ის მათი ამათი უნდა იყოს ცალკე და არა როგორც ხო, ანუ და აქ ექსპერტიზა და ქვეყნის ისა, ერთი ექსპერტი ერთი ქვეყნის შეიძლება იყოს. კი. და owner და account, ну ეს უკვე სწორია. მოდი ნახეთ რა ვქნათ, ერთი ვარიანტი გავაკეთოთ. დავითის ერთი დავითის და ერთი კიდე გიორგის. პირველი რასაც ვაკეთებთ არის დავითის, ხო და ეს იგივე პრობლემაა რაც ახლა ქონდა გიორგის. ეს წამბავს მაგრამ ჩემთან დიაგრამა არ ყოლის. და ის ინსტანტ დიაგრამას აყო. მას სამსახურში მოვიდა. ვა, მოუსმა გაჭირდა. ზოგს არ ეხსნება რაღაც პრემიშენები აქვს ხოლმე SQL-ს და სისტემა всё. ანუ თვითონ SQL-ის რაღაც მენეჯმენტი მაშინდა შეგვიძლია და ან security. დიაგრამა არ იქნება რას ნიშნავს? აი სერვერზე რო არის და გახსოვ. ლოგინს. ერორის კოდი ნახე და იმით მოძებნე მე Google-ში.
ანუ სტუდენტები იმიტომ არ წამაშლებინია რომ კავშირი იყო იმასთან ფონთან ჯერ ფონი უნდა წამაშავდა მე კიდე სტუდენტი მოკლედ ვაკეთებთ პირველ ცხრილს movies ხო ანუ ამას ექნება ID თავისი მე მექნება name-ი და ნუ date-ი, მაგრამ მოდი გავამართლოთ date-ი არ გქონდა. ამას გავხდით primary keys და auto increments ვეთქვით რომ თავისით გაიზარდოს სულ. შემდეგი table-ი მოდი გავაკეთოთ star-ები. და გადავაქვთ vector-ები. ამას ექნება ID. name-ი. და კონდა ამას კიდე რამე? birthday. ხო, ნუ დავუკიდოთ იყოს როგორც არის, თუ რამე მე თქვენთან იმას დავამატებთ ის არაფერში მონაწილეობს არის. სტუდიო დირექტორების table-ი გავაკეთოთ კიდე ცალკე. შეიძლება. კი, როგორც ვიცი ხდება ხოლმე. ეს ვიცი არის დირექტორის, ხო? კაი, language-ი დავივიწყოთ, ისევ ბევრი კავშირი გვაქვს. ეხლა ახალი დიაგრამა გავაკეთოთ. და ყველაფერი Z დავყაროთ. მოკლედ, ეხლა მაქვს 4 დამოუკიდებელი ტიპი. ერთგან მიყრია სტუდიოები, ერთგან მიყრია ფილმები, ერთგან რეჟისორები, ერთგან მსახიობები. მე მინდა რომ ეხლა ეს ყველაფერი დავაკავშირო ერთმანეთთან ლოგიკური კავშირებით. რომ გავიგო მე რომელ ფილმში რომელ მსახიობმა ითამაშა, ახოდო ეს ფილმი ვინ გადაიღო, ვინ იყო რეჟისორი და ვინ იყო კიდე ვინ გადაიღო და ვინ იყო რეჟისორი, ვინ იყო მსახიობი. ხო? ამიტომ გჭირდება ერთი კავშირი ამათვის, ერთი კავშირი ამათვის და ერთი კავშირი ამათვის. სულ სამი კავშირი. ესე იგი, პირველი რასაც ვაკეთებ არის მსახიობის და ფილმის კავშირი. ამას ექნება თავისი უნიკალური ID, მერე მექნება movie ID და მერე მექნება actor ID. ხო. movie ქვედატირე actor. შევალ ახლა database იმაში, დიაგრამაში. მიკეთებს ისე. უკვე გახსნილი მქონია. კაი. მარჯვენა ღილაკი დავაწვევი add table და აი ახალი რაც მაქვს და რაც აქ არ მიგდია ის გამომიჩნია და დააგდო. ესე იგი, ეხლა მე უნდა მივლინკო ამ table-ის საშუალებით ორი ცხრილი ერთმანეთს, რომ ლოგიკური კავშირი შეიკრას, რომ გავიგო რომელ ფილმში რომელი მსახიობი თამაშობს. Movie ID მაქვს და მოვუკიდევ აი ამ ID-ს და წამოვიღებ და ჩავაგდებ კონკრეტულად movie ID-ზე. მითხრა რომ primary key table-ი ანუ central table-ი არის movie-ო, აქედან მოდის ID-ო და მიდისო movie actor-ში movie ID-ში. ყველაფერი რიგზეა. მე მოვუკიდევ აქედან actors და ჩავაგდებ actor ID-ში. Всё.
ეხლა მინდა movie დირექტორის კავშირი, რომ გავიგო რომელმა რეჟისორმა რომელი ფილმი გადაიღო. მაგრამ ამავდროულად შეიძლება რომ ერთმა რეჟისორმა ბევრი ფილმი გადაიღოს და ასევე ერთი ფილმი ორმა რეჟისორმა გადაიღოს. ამიტომ აქაც ბევრი ბევრთან კავშირია. როგორ? ხო, აიძულებს. დავაგდოთ ახლა ჩვენი ახალი დამატებული თეიბლი. ეს გადავაგდოთ იქით და ახლა ნახე. Movie ID-ში ისევ წამოვა Movie ID. Director ID წამოვა Director ID-ში. ხო? და დამრჩა სტუდიო. სტუდიოც იგივე ვარიანტია. ერთი სტუდიომ შეიძლება ბევრი ფილმი გადაიღოს, ან ორმა სტუდიომ ერთი ფილმი. ამებს წავშლი, რაც უკვე გავაკეთე რომ ხელი რო ვეუბნები რომ ყოველ ჯერზე დაიწყე ერთიდან და გაიზარდა ერთით. ანუ auto increment-ია იგივე, ანუ identity increment-ი არის ერთი, ანუ ყოველ ჯერზე ერთით იზრდება და identity seed ანუ ფესვი არის ერთი, ანუ ერთიდან იწყება და ყოველ ჯერზე ერთით იზრდება. Studio site წამოვა აქ და movie ID წამოვა აქ. Იფსო. ეს არის ჩემი დიაგრამა. ეხლა ავდგები. ანუ ფიფქი რო ქონდა აქ დასევებული არისო და ყველას ფიფქი ქონდა, იმიტომ რომ ერთმანეთთან კავშირები დასევებული არისო, კონტროლ-ს დავაწექი, დასევდი და ფიფქები ყველას მოიშალა. ეხლა ავდგეთ და მოდი შევავსოთ, აბა ეჯერ რექტორებში ჩავყაროთ. მოდი მე ვიქნები რექტორი, კაი. დირექტორი იყოს დავითი და სიტყვაზე თორნიკე. Movies ეკვას Interstellar. Სიზმა სტუდიო იყოს Lions Gate რო არის, არ ვიცი რა, და Mountain რა Paramount-ი. კარჩა ორი სტუდიო აქვს. ჰა? Universal. და Pixar. ეხლა უნდა გავხსნა ესენი.
გავაკეთე movie vector-ი, ეხლა მინდა movie ID, მაგალითად ავიღებ Interstellar-ს და სახიობ ჩავუსვამ ჩემთავს. ავიღებ Interstellar-ს და სახიობ ჩავუსვამ ამას და ავიღებ კიდე Interstellar-ს, სახიობ ჩავუსვამ გიორგის. მერე ავიღებ მესამე ფილმს და სახიობ ჩავუსვამ გიორგის და ჩემთავს. კავშირების ცხრილებს ვავსებ. შემდეგი არის movie director-ი. ანუ Interstellar-ი გადაიღო დავითმა, შერეკილები გადაიღო ასევე დავითმა და სიზმარი გადაიღო თორნიკემ. Interstellar-ი გადაიღო Lionsgate-მა სიტყვაზე, ასევე გადაიღო Paramount-მა, შერეკილები გადაიღო Universal-მა და მესამე ფილმის სიზმარი გადაიღო Pixar-მა. ყველა ცხრილი შევალს. მაგრამ ეს კიდე ორი სტუდიოშია. როგორ? რას გულისხმობ ხარ? შეიძლება ორი სტუდიო არის. ამ შემთხვევაში კი, აი ერთი ფილმი ორ სტუდიოს აქვს გადაღება. შენ გულისხმობ რომ ორ სტუდიომ ერთ ფილმი გადაიღოს? კი, აი, თქვა მესამე ფილმს გადაიღებს მეორე სტუდიოც. ანუ ერთი ფილმი არის ორი სტუდიოს მიერ გადაღებული და მეორე სტუდიომ გადაიღო მესამე ფილმის და პირველი ფილმის. ანუ ერთმა სტუდიომ შეიძლება ბევრი ფილმი გადაიღოს და ერთ ფილმი ბევრი სტუდიომ. ამას გულისხმობ? რას ვერ მივხვდი, მიხარი? მივხვდი? კაი. ეხა ნახეთ. ეხა მინდა რომ თქვათ გავიგო რომელი მსახიობი თამაშობს Interstellar-ში. როგორ ქნა? აი აქ უკვე შემოდის ჯოინერი, რაც დღეს უნდა გავიაროთ. მე რომ მინდა გავიგო კავშირების თეიბლიდან რაღაცეები. ხო? ამ შემთხვევაში უკვე შემოდის ჯოინერი, ანუ ნიშნავს რომ ბევრი თეიბლიდან წამოვიღო ინფორმაცია და ერთ ფილმში გამოვიტანო. ესე იგი, ფილმის კავშირი არის movie vector-ში და მინდა წამოვიღო ვიცი წამი ეს დავტოვო, ეს ამას დავტოვო და დაშავებსავში. მინდა წამოვიღო რომელი Interstellar-ში რომელი მსახიობები თამაშობს. ამას ვიზავ ესე. დავასელექტებ მსახიობების სახელებს. ვეტყვი რომ დამისელექტე მსახიობების თეიბლიდან და მსახიობების თეიბლი არის მილინკული აი ექტორების ისა movie ექტორების თეიბლზე ვეტყვი რომ inner join actor movie სადაც actor ID იგივეა რაც in table-ში actor ID მერე კიდე ეს დამიჯოინე movies-თან აქ უკვე movie ID იგივეა რაც ამ ჩემს table-ში აქეთ movie ID и всё. Всё. მოიცერცა, ეხლა ვქენ. და უნდა უთხრა კოდიშით, სადაც კინოს ID არის ეს არა, აი ეს, სადაც კინოს ID არის 1. ანუ Interstellar-ზე ვეძებ კონკრეტულად და აი, წავამიღო Interstellar-ის მსახიობი. ანუ აქ მოკლედ დავწერე მე ესეთი კოდი. ვუთხარ რომ წავმიღე actor name-ები, ანუ სახეობის სახელები, ამადამ თეიბლიდან, actor-იდან, სადაც წერიან მსახიობები. ოღონდ ეს დააჯოინე movie actor-თან ნიშნავს, რომ კავშირი ამ აი ნახეთ დიაგრამაზე რომ ნახოთ
tables were removed from the table because privileges were removed to the tables or the tables were dropped. ანუ წამოვიღე Hector name-ი აი აქედან და ვუთხარი რომ inner join იქენი move Hector-თან და ეს ნიშნავს რას რომ ამ ორი table-ში ამ ორ table-ს საერთო აქვთ აქ ID და აქ კიდე Hector ID და ეგ უთხარი კოდში რომ დამიჯოინი ანუ პახოდუ წამოვიღე მონაცემები move Hector-იდან ოღონ დააკვირდი რომ Hector-ში რაც არის ID ეს იყოს ტოლი რაც არის move Hector-ში Hector ID ანუ ეხა მე დამჭირდა გამეგო Interstellar-ში ვინ ითამაშა? მაგრამ მოიცერცენ, მართლა ისინი ითამაშობენ Interstellar-ში? კი, 1, 2 და 3, ხო, ყველა თამაშობს. მაშინ რაოდენობით აქ ვეწოდი select count რაოდენობა რო დაგვიგონდეს, აი ესეთ კოდს დავწერდი. მეცხოვს. ხო. სამი წელი ხო გადავიდა, მეორეს და მესამეს გადავმოწმული ყოფილა, ID-ებს გამოვიდა. ანუ movie Hector და Hector-ს. Hector-ს გამოვიდა. და movie ID თუ ვიცოდით რა, ხო, არა. movie და Hector რო გადაგვება ერთმანეთთან ამაც კავშირი არ აქვს. აბა ხელი დაადე რომელიც ხილებს გულს. ამის დიაგრამაზე ვთქვი. movie Hector და Hector რო გადავიდა. movie Hector და Hector რო გადავაბათ, შეგვიძლია ამოვყაროთ ID თუ ხო. ოღონდ სახელებს ვერ გავიგებთ. ეს მეორე inner join რატო არის? მეორე inner join იმიტომ დავწერე რომ ანუ მე მაქვს ამიცა აქ გაჩვენებ ბარი ეს movie მჭირდება Hector მჭირდება ნახე ხო მაქვს 3 წელი ერჩმობს ფილმები ერჩმობს სახელები ერჩმობს კავშირი ერთი join-ით მე ამოვიღე Hector-ის და movie Hector-ის კავშირი. და მეორე join-ით უკვე ამოვიღე movie Hector-ის და movie-ის კავშირი. და მე კიდე ერთი view-ა, სადაც ეს ყველაფერი ერთად არის. ხო. ამ შემთხვევაში ერთ ცხრილში გამომიტანა ეს კავშირი. ან კიდე ერთი ახალი ცხრილი რა. ახალი ცხრილი არ არის. movie ID წინასწარ მიცის? რისი? movie ID წინასწარ მიცის? კი, მაგრამ აქ ეხა ID-ით მოვძებნე, მაგრამ შემელო სახელითაც მომეძებნე, ნახე? სადაც name უდრის Interstellar. ანუ წავიდა ესე იგი name უდრის Interstellar. ნახე რა გამოხდა? აქედან ამომიგდო სახელის სახელები ანუ გაჩვენე. აიღო name-ი, გაიგო ამის ID. მე მეორე join-ში ნახე რა წერია. მეორე join-ში წერია რომ ID, ანუ იმ movie-ის ID-ო არისო movie Hector-შიო movie ID-ო. ანუ უთხრა რომ ეს ორი სვეტია ერთმანეთთან დაკავშირებული. და ზედა join-ში კიდე წერია რომ ანუ movie ID-ს რო გაიგებო და თქვათ რომ გეცონება რომ Interstellar-ის ID არის 1-ო. ამოყარეო 1-ზე რა Hector ID-ბიცაო. ოღონდ ეხა უთხრა რომ Hector ID-ო არის აქ ID-ო. და მე რო გაიგებო Hector ID-ს რო ამოყრიო თქვათ 1 2 3. იმის სახელები. მე იმით უკვე სახელები ამომიყარე. მაგიტო არის ეს ორი join-ი საჭირო.
ეს რომ ბევრი ბევრთან კავშირი არ ყოფილიყო, უფრო მარტივი join იქნებოდა, ერთი join იქნებოდა. და შეიძლება იდეაში join-ები ბევრი იყოს. შეიძლება ეხლა შემიძლია აქ უთხრა, რომ ახოდო ამომიყარე სტუდიოს სახელები და მე დავაჯოინო სტუდიო და ეს, ანუ კიდე ორი join-ის დამატება მომიწევს. და ამოვყრი მსახიობებს და სტუდიოებს. ოღონდ ეს სულ დამოვიყრი, გვერდი ამოვიყრი. რო გავიგო სიტყვაზე რომელი მსახიობი რომელთან თანამშრომლობს. პირველ ვარიანტში რა ხოდა აი ინტერსტელარი უჩაწერე. ის მოგიოდა რა. პირველ ვარიანტში ID მეწერა. მაგრამ თუ მე გავიგე ID ისედაც, მაშინ ორი join-ი აღარ დამჭირდება. იმიტომ რომ ID იდეაში აკეთებს მაქვს. ხო, მაგრამ შენ რომ მოუხმარებელმა შემოგიტანოს ინტერსტელარი, ანუ ფილმი და შემოგიტანოს, მაგალითად, ველი იყოს, რომ ჩაწერს ფილმს და მე უნდა შემოვაყარო მსახიობი. მაშინ უკვე ესეთი join-ი უბრალოდ ეხლა არასწორად გეუბნებით რა, იცი რომ ესე join-ები შენ ეს კოდი არის Transact SQL-ი, ანუ SQL-ის სინტაქსი. ესე join-ებით შენ შეგიძლია რომ მაქსიმუმ გადაამოწმო ან უცბად მონაცემთა ბაზიდან ამოიღო რაღაც ინფორმაცია. შენ რეალურად C# დაწერს სულ სხვანაირად, C# join-ებს უარ დაწერ. ანუ იქ სხვანაირ ლოგიკას დაწერ შენ. აი მე გაჩვენებთ როგორც. ეს უბრალოდ ჩვენ ახლა დავდივართ SQL-ის სინტაქსს, რომ მაგალითად უცბად უცებ რო გქონდეთ რაღაცა მონაცემთა ბაზიდან ამოსაღები, ან გადასამოწმებელი, რომ აქედან ამ კოდით რო ვიცოდეთ join როგორი წერება და გადაამოწმოთ. თორემ თქვენ MVC-ის კოდის წერის დროს, ლოგიკის წერის დროს, ხო, ეს სულ არ გააკეთებთ. იმიტომ რომ MVC-ში ვაკეთებთ SQL-ის კოდს. იქ წერთ C#-ზე ლოგიკას. მაგრამ ლოგიკა იგივე. ლოგიკა ესე join-ებით ჩახართული არ იქნება, უფრო მარტივი იქნება, მაგრამ ლოგიკა იგივე. მაგრამ ასე რომ გავაკეთოთ შეგვიძლია? ანუ join-ებით რო დაწეროთ C#-ში? ან თქვა საერთოდ რო შემოხარებელი და მსახიობს რო დააჭირა რა. სხვანაირად იქ სხვანაირად C#-ით სხვანაირად გააკეთებთ ამას. ანუ ამ სინტაქსით არ გააკეთებთ. ანუ ეს უბრალოდ არის გაჩვენეთ join-ები როგორი არის SQL-ში. ანუ ბევრი თეიბლიდან ერთიანი მონაცემის წარმოება. რომელიც რა თქმა უნდა ერთმანეთთან დაკავშირებულია. მიხვდით? აი, მოდი 5 წუთი შევისვენოთ. თან თქვენ ეს გაიაზრეთ. დავაპაუზოთ უბრალოდ ვიდეოს. კაი, მაშინ გავაგზავნოთ, ესე იგი. ეს დავალება გავიარეთ და მეორე თეიბლი, მეორე ცხრილი უფრო სწორად. მეორე პროექტი იყო გიორგი სიკია და ჯერ იყო დავით ადამიანი. ანუ არის არტისტები, სონგები და ალბომები. ეს მოვიფიქრეთ როგორ დავაკავშიროთ არტისტი და სონგი და დავაკავშიროთ სონგი და ალბომი, ხო? და მე ნახე რა ვქნათ ამოვყაროთ არტისტების ალბომები. ანუ ჯერ მოდი გავაკეთოთ სონგები. აი ახალთები გავაკეთოთ, რომ იქით არავინ ბევრში რო არ ვეძებოთ. ამას დავარქვათ. მექნება ID, მექნება song name და song length. ხამძლო სიტყვაზე. Sorry, song. ხო, song არის. ხარ გავამატოთ არტისტისთვის.
ეხლა დიაგრამა გავაკეთებ, დავყაროთ და მე მივხვდებით რა როგორ. მაქვს სიმღერა, ალბომი, არტისტი. უნდა გავიგო რომელი სიმღერები, რომელი არტისტისაა? არა, უფრო მარტივად გავაკეთებ. სიმღერებს დავაკავშირებ, მაგრამ და არტისტთან. ანუ არტისტის სიმღერასთან და იდეაში ალბომი უნდა იყოს უეჭველი ერთი არტისტის, ხო? ორი არტისტის ალბომი გვინახავს. მაშინ ედაც featuring რაღაცა ეს არის, მაშინ ავდგეთ და სიმღერას გაწერილი იქნება ისიც. მაშინ ავდგეთ და სიმღერა დავაკავშიროთ არტისტთან და მე ალბომი კიდე სიმღერასთან. ავდგეთ, გავაკეთოთ table, რომელიც იქნება სიმღერა ალბომთან, არა, სიმღერა არტისტთან. ანუ მექნება ID, artist ID და song ID. ეს შემთხვევით დამემატა, ამიტომ წავშლი. ეს არის artist song. დავაგდოთ. და დავაკავშიროთ song-ი წამოვა song ID-ში და artist-ი წამოვა artist ID-ში. ეხლა უკვე მაქვს კავშირი შემიძლია გავიგო რომელმა არტისტმა რა სიმღერა შექმნა. და ეხლა უნდა გავაკეთო უკვე song ალბომი. მაგრამ არტისტ ალბომის დამჭირდება? კაი, რომ მომინდეს ამოვყარო, რომელი ალბომები აქვს არტისტს შექმნილი? მაგრამ იქ ხომ არის ბევრი სიმღერები ეყვება. არტისტი და სონგში რაც ეწერება ხოლმე იგივე არტისტები იქნება ალბომშიც. სხვა ხო არ იქნება. არა. სიმღერას რაც ყავს, იმაზე მეტი არ აყვება ალბომს. და ის იგივე არტისტი უნდა შეწერა ალბომშიც და სიმღერა. ხო, იდეაში მართალი. ანუ გავაკეთოთ ეხლა მაშინ სიმღერის და არტისტის, სიმღერის და ალბომის კავშირი. ძალიან მაგარი. ეს რო დავაკავშირო, ხო, ეხლა მაგას ვიტყვი, მაგრამ აი თქო განსხვავებული იქნება თუ ერთ სიმღერას ბევრი მყავს. ხო, მართალი. მაგრამ თან შეიძლება ეს კონკრეტული სიმღერა, რასაც უკვე რაღაც სახელი ხო, ბევრი სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა დროს სიმღერას. და მე როგორ გავიგე რომელი ტიპის ნომერი მაქვს ალბომში. ასე რომ მე გვგაგჭირდება. ანუ რომელი, როგორ? თქვა სიმღერა Knocking on Heaven's Door, ხო? ეგ აქვს ნომერი 50 ტიპს. და ეს სიმღერაში კონწერტია სიმღერის სახელი და სიმღერის სიგრძე. ხო. სიტყვას ვთქვათ, ჩავთვალოთ თუ ერთი და იგივე რა. ხო. და 50 სხვა ტიპი რომ არის, მე მინდა რომ ვთქვათ მარტო ერთი ტიპის გქონდეს ალბომში. და სიმღერის ID-ს რომ მივუთითებ, ის როგორ გაიგებს, რომელი ტიპის ნომერი სიმღერა მაქვს ალბომში. ალბომში ერთი ტიპი არის. ხო, მაგრამ ალბომს და მომღერალს არ ვაკავშირებ და ამიტომ. მართალი. კაი იქნებოდა არტისტ სონგი რო გადმოგვეტანა. მაგრამ ანუ აი აქ song ID-ში ყოფილიყო აი ეს. ხო, ეგ კაი იქნებოდა. მაგრამ თუ
ან თუ ერთ სიმღერას მღერის ბევრი ტიპი, აქ გამოდის რომ ბევრი ჩანაწერი იქნება, ანუ არტისტ ID-ს და იქ წავა მე რა პრობლემაა, აქ იქნება ჩანაწერი, რომ თქვათ არტისტ ID ერთი მღერის მეორე სიმღერას და ასევე იმ სიმღერას მღერის სხვა თუ ამ სიმღერას ბევრი მომღერალი ყავს. ხო, და მე პრობლემა რა გვაქვს? იქ რამდენიმე ID უნდა წავა. ხო, პრობლემა. ამიტომ ცალკე უნდა გავაკეთოთ არტისტის და ალბომის კავშირი. არა. მაგრამ ერთი ალბომი იყო შეიძლება რამე არ შეგვიძლია რომ აი არტისტ სონგში რაც რამე არსებობს ავერთიანოს და ერთად გადავიშვა. მაგრამ ერთი ალბომი შეიძლება ოღონდ ჩაწეროს, ისიც არის. ეს ალბომი ოღონდ ალბომში რა სიმღერები შევა, იმ სიმღერების მუსიკოსებზე მეტი ხო არ ყოლება ალბომს. ალბომში რა სიმღერები შევა, იმ სიმღერების მომღერლების მეტი ალბომი და არტისტი უნდა იყოს ერთად და არა სონგი და არტისტი. მაშინ როგორ გავიგებ სიმღერას ვინ შეიძლება? მაშინ ხო რა მაშინ მესამეც უნდა გავაკეთოთ ალბომი პირობას ხო გააჩნია და ჩვენ ძალიან ზოგადად ავაკეთებ. არ შემთხვევაში სწორად რომ დავკავშირო, ცოტა განაჩენ. მე ცოტა იმას ვერ მივხვდი, ერთ ალბომში სხვა ერთ-ერთი სიმღერა შეიძლება იყოს სხვადასხვა არტისტის მიერ ნამერი. კი. თუნდაც. მაგრამ მაგას ნეიმიც სხვა იქნება. ნეიმიც სხვა იქნება, ხო? ანუ თუ იგივეა მაშინ ალბომში ხო აწერია ხოლმე remix რაღაცა. წესით სხვა უნდა ქონდეს მაშინ როგორ უნდა გავაკეთო. ალბომში ყოველთვის სხვადასხვა. მაშინ იყო ეს სპორტიკი იყო და თბილისის ნამბარი იმის მიერ ამის მიერ ანუ ჩვენ რას ვამბობთ რომ ის სიმღერა ან Walking on Heaven's Door თუ იქნება ჩემი შესრულებით და ჩემი შესრულებით აქ იქნება ორი ჩანაწერი. მაგას ვამბობ? ხო, იდეაში ეგრე უნდა გაკეთდეს. ანუ სწორადად სწორი უფრო ეგარი იქნება რომ ორჯერ იყოს სიმღერა და просто სხვადასხვა სახელით, რომ სახელიდანაც მაშინ ტიპმა როგორ უნდა გაარჩიოს მისი ისა, თქვი რა. სახელი რომცა ქონდა სახელი დაიწყო იყოს მომღერალი მაინც სხვა არის და ხო, მაგრამ საერთოდ მომღერალი სხვა წრეს შევაკეთებ, მაშინ სონგის სახელი უნდა განსხვავდებოდეს. იდეაში ალბომებში აუცილებლად განსხვავდება ხოლმე სახელები ერთმანეთისგან მუსიკების. ერთადერთი სახელი ერთადერთი აი მე ნახე გამოტანის დროსაც რომ გამოუტანო, ანუ ალბომში ხო არ ანუ ალბომი გამოუტანე და ალბომში მუსიკები. ანუ ტიპი რომ დახედავს მუსიკებს, ხო არ უნდა იყოს ორი ერთნაირი სახელის. სახეს სხვა უნდა იყოს. მაგრამ რაღაცა გამოსცეს მართლა ეხლა რაღაცთან დავაკავშირე. მაშინ პირდაპირ სონგინა წამოღება შეიძლება. ალბომი მაგალითად ხასანგებუას იმარა რამდენი სხვადასხვა ჯგუფების მიერ. ყველა არის ხასანგებუა, რომ სხვადასხვა ვიღაცები დაიწყება. ზოგი არ დაყოფილი, ზოგი ჩავარდა გურუძე მომღერლებს და. შენეხა იგივე თქვი რომ თუნდაც სახელი ერთი და იგივე რო ქონდეს, ერთი და იგივე სახელის მქონე სიმღერას ორჯერ ჩავჭერ და გადაიდიოდნენ სხვადასხვა, მაგრამ მე ალბომში გამოტანის დროს მოგვიწევს რომ ნახოთ იმ სიმღერის ავტორი. ავტორი კი არა, მომღერლია რა თქმა უნდა. ისიც შეიძლება, ხო, მაინც სწორი. მაგრამ რეალურად სიმღერა სხვადასხვა სახელი მოდის. უფრო კაი. თუ ეთქვა ეს ექენიო, მე სახელს დაარქმევენ რაღაც რაც შენ სახე ხასან რაღაცა და ფრჩილებში ხა მაგრამ ის ნაგვარი ფრჩილებში შესრულებული ამის ლოგიკური უფრო მე ძირითადად ეგრეა ხო. ანუ ეხა ეს ხილი არის სწორი. ხო, ანუ ნახე არტისტის და სონგის კავშირი მაქვს, რომ გავიგო ვინ იმღერა ეს სიმღერა. სონგის და ალბომის კავშირი მაქვს, რომ გავიგო რომელ ალბომში რომელ სიმღერა. მე თუ მომიწევს გავიგო რომელ არტისტს რა ალბომები მაქვს. არტისტი წავალ სიმღერასთან, აი ეს ალბომით და მე სიმღერებიდან წამოვხდი უკვე ალბომს. მოკლედ ამას ახლა აღარ შევახსებ, რო არ ვიწვალოთ. ანუ ცხრილი არის უკვე. ვინმე თახების ისეთ გამერ. თუ გინდა ეგრეთ გავიგოთ. და ერთი დაგვრჩა კიდე გიოს. ანუ მივხვდით ამას? მოკლედ ამას დღეს ამდენ დროს იმიტომ უთხოვთ, რომ როცა დაიწყებთ
ვებზე მუშაობს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბაზა იყოს თავიდანვე სწორი. იმიტომ რომ მე თუ შენ შევსების დროს მიხვდი რომ რაღაცა არის სწორად, მაშინ მოგიწევს რომ ისევ დაუბრუნდე ბაზას, ან სულ წაშალო დახვიდა და ან შინ რაღაცები გადააკეთო. რაც არ არის კარგი, იმიტომ რომ სტრუქტურა შეიძლება მე აგიროს. ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანია რომ თავიდან როიწყებ მუშაობის პროექტზე, მე შეიძლება რა თქმა უნდა რაღაცები გაჩნდეს, აი ამას ხონდა, ეგეთ შემთხვევაში მეც შეიძლება თქვა. მე შეიძლება გაჩნდეს რომ მოინდომონ ახალი სვეტის ჩამატება, რომ ახალი რაღაც სამახსოვრო მოვიდეთ, ხო? ან ეს აღარ დასჭირდეთ და წაშლა მოგიწევს, მაგრამ სტრუქტურა რაც თავარი უნდა იყოს თავიდანვე სწორი. რომ მე ჩაწერის დროს უკვე C# კოდის წერას რო გაიწყებ, მე არ გაიჭერე. პრობლემა თავიდან ფუნქციაზე წერა. ანუ ჯობია ესე თავიდან გააწყო, გაიაზრო, რომ რა მაგალითად მოგინდა უნიკალური ალბომების ამოღრა, ხო? ან მოგინდა ამოყარო მუსიკები ალბომების მიხედვით, ხო? ეხლა ხანახიან მუსიკებს ალბომების მიხედვით ამოყრით. აი კავშირის თემის გვაქვს, ხო? ალბომის ID თუ იქნება 1-ზე რა მუსიკებიცაა გავიგებთ და მე მუსიკების ID გავიგებთ სახელს და ლენქს, ხო? ანუ ძალიან მარტივად ამოვყრით, ხო ამოვყრით. და ამავდროულად რომ მომინდეს გავიგო რომელ ავტორს რა მუსიკები აქვს. მაგალითად აი აქ აი მაგალითად ავიღოთ ავტორი Spotify-ზე არ შემოჩნევს. თუ შემოჩნევს. არა, ის მიდის დამჭირდება. არა, იმას გრამე ქართულზე შევიდეთ. მურჯი არ გვინდა, რადიოჯი იყო თუ რაღაცა თუ გახსოვს. აი всё. ანუ ავტორი ბოლოს დამატებული ალბომი, ნახე, კელი როულანდის. ავტორი, ეს არის ავტორი, კელი როულანდი. აქ არის ალბომები, მაგალითად შევიდეთ ამ ალბომში. და ალბომში უკვე არის მუსიკები. ხო? რეალურად ძირითადი მუსიკა ძირითადი თუ ანუ ორივე შეიძლება იყოს ალბომის და შეიძლება იყოს ექტორის და მუსიკაც. მაგრამ აი ხან ახი აქ ყველას განსხვავებულია, ხო? მაგალითად, აქ ჩვენ გვაქვს ერთი და იგივე სახელით. Secret Life. არა, მან დაიქნება ხა სავარაუდო. ერთი მომღერლის მიერ ერთ ალბომში ერთი და იგივე სიმღერაზე. ყველაზე მუდამ ესეც საიტებზე არის ჟანრის მიხედვით ძებნის დამატება, იმიტომ რომ უმრავლესობა ჟანრი ევროპა ტაიმში არ არის მითითებული. აი მე შემიძლია გაჩვენოთ ახლა მივხვდით ხო? კაი, ერთი დაგვრჩა ნიკოლოზ და მე მაგას დავუკვირდით. ერთი დაგვრჩა და არის გიოს ვარიანტი. ესე იგი, მაქვს სტუდენტები, ლექტორები და საგნები. ანუ სტუდენტი ის ლექტორი და საგანი. ესე იგი, მე მჭირდება რომ დავაკავშირო სტუდენტის საგანთან და მერე საგანი ლექტორთან.
Student subject და lector subject. ზუსტად. ეს არის სტუდენტი subject. და სტუდენტი საგანთან და ლექტორი საგანთან. ასე იგი სტუდენტი აქ და subject-ი აქ და ლექტორი აქ და subject-ი უკვე აქ. ეხლა მე რო გკითხო რომ ერთ ლექტორს რამდენი სტუდენტი ყავს კონკრეტულ ერთ ტიპს საერთოდ. ესე იგი წახვალ შენ ლექტორებით და ნახავ რა საგნებს ასწავლის და მე იმ საგნის აიდებზე აიქიდან ამოყრე უკვე სტუდენტებს. შეიძლება რომ ერთ საგანს ორი ლექტორი ასწავლოს. რა პრობლემაა? შეიძლება ლექტორის სტუდენტებს, ან კონკრეტული ლექტორის სტუდენტებს. მიადგენი დავუშვათ იმ ლექტორის რა საგასწავლოს რამდენი სტუდენტი, ხო? ხო, მაგრამ ანუ ჩვენ ხო ესე გავაკეთებთ რომ ლექტორიდან ავიღებთ subject ID-ს კი. და მე subject ID-ის სტუდენტებს ეს ხო მოიცავს ყველა სტუდენტს რომელიც просто ამ subject-ია და ეს subject შეიძლება ორი ლექტორის მიერ იყოს. არა, რა პრობლემაა? ან პრობლემაა. ან რა? ჩვენ გვინტერესებს იმ ერთი ლექტორი. ხო. იმ წყილში, ლექტორ subject-ის წყილში იქნება კონკრეტულად ამ ლექტორის ID და subject-ის ID. შეიძლება არსებობს მეორე ლექტორი, რომელიც იგივე საგანს ასწავლის, მაგრამ ის უკვე სხვა ჩანაწერი იქნება. ხო, და ის ID-ები იქ წავა. გასაგები. ხო. და მე რომ მოვიდო გავიგო მოიცეს უკვე. არა, lector subject ID უნდა გქონდეს აი იმ student subject-ს მაშინ. არა, იქ უკვე. აი ჩავწერო თავა. შენ გავიგეს. ანუ მე ხო დავუშვათ. ეგ ხო მომცემს subject ID-ს საჩემ თქვი. მე იმ subject ID-ს ვეძებ სტუდენტებს, ხო? კი. ანუ ის სტუდენტი ის საგანს სწავლობს და რამდენი ეგ ხო ყველა სტუდენტს მოიცავს, რომელიც უბრალოდ ამ საგანს სწავლობს. კი. და ლექტორი აქ ამ ფიგურირებს. ანუ ეს ასწავლის ვთქვათ, ვიცი სტუდენტის სახელი და მაინტერესებს აი სტუდენტი რო სწავლობს C-sharp-ს. ვინ ასწავლის? თუ C-sharp-ს ასწავლის ალექსი და შოთა, ვერ მიხვდება რომელი ლექტორი რომელია, ალექსი თუ შოთა. ხო. ამიტომ ეძახის, რომ ლექტორის და სტუდენტის მაკავშირებელი ცხრილიდან წამოიღოს ID, subject ID-ში და არა subject-ებიდან. ან lector subject-ი. კი, მაგრამ შეგვიძლია ასევე lector subject-ის ID მივაბად student subject-ს. ხო, ხო. არა, იდეაში იგივე პრობლემის წინაშე ვართ ახლა. აცინაზე. ეს რო ამას მივიღოთ, მაშინ ორი ლექტორი რო ერთ საგანს ასწავლის? ორი ლექტორი. ეს ამართლებს იმ შემთხვევაში, თუ ლექცია მიყავს. მაშინ მოიწევს გადაკოპირება. ხო, მაშინ გადავს. მაშინ ლექტორი და სტუდენტი და ლექტორი და სტუდენტი ვიტყვით, მაგრამ ლექტორი და სტუდენტი რატომ ეგ რო გავიგო, ვინ ასწავლის ხო, ახლა ანუ მაგალითად ანანოზი
გადის C# და ნიკოლოზის გადის C#. ერთის ვექტორი მე ვარ, მეორესი შენ. რომ მომინდეს გავედო ანანოს ვექტორი ვინა C#-ში. როგორ ლექტორის სტუდენტს რომ უკავშირო. ეგ უნდა ეკუთვნოდე. მესამე თემი უნდა გქონდეს, მე სადაც გადავამოწმე. ანუ მესამე უნდა იყოს ლექტორი და სტუდენტი. ანუ მაშინ უნდა ადიდო. ამოყარო subject ID, subject ID-დან მე უნდა ამოყარო სტუდენტები. და მე სტუდენტების კავშირი უნდა გადავამოწმო ამ ლექტორთან მესამეზე. თუ სხვა ლექტორი იმის სხვა ლექტორთან თუ და ჯგუფს რა დავაყო? აი ჯგუფში რა კავშირი იყოს? ლექტორი, სტუდენტი და აი ისა? შეიძლება. ჯგუფი იყოს და იქ იყოს ლექტორი, სტუდენტი და საგანი. ხო. ლექტორი, სტუდენტი და და ჯგუფში ორი ლექტორი ვარ. შეიძლება ხო, მართლა. ერთ ჯგუფში შეიძლება ორი ლექტორი იყოს. მაშინ ხო ისევ გადაკოპირება მოიწევს. ანუ მაშინ მომიწევს რომ subject-ი და სტუდენტი დავუტოვო და მე იგივე ჩანაწერი გავაკეთო ამ სხვა ლექტორით. ეგ უკვე არასწორია. ეს სწორი გამოდის. მოკლედ, ყველაზე სწორი ამ შემთხვევაში არის რომ კიდევ გავაკეთო ლექტორის და სტუდენტის კავშირი. თუ ერთ ჯგუფში ორი ლექტორია, მაშინ ჩემი ლექტორი ალექსიც იქნება და ანანოც ხო? ხო. ერთსა და სხვა ორივე ხო, და არ მუშაობა არ აქვს, ეხლა ვინ არის ჩემი ლექტორი? იმ ჯგუფში ვარ და ორივე ლექტორი ჩემი ლექტორია. აი ესე არის, რომ ის შენი ლექტორია და ეს ჩემი ლექტორია. თუ ერთი ჯგუფია. თუ სხვადასხვა ჯგუფია, მაშინ შეიძლება. წინდა იმ ერთ ჯგუფში ორი ლექტორი, კიდე 4 ლექტორი კითხულობს ლექციას. ის ყველა სტუდენტი იმ ჯგუფში ეკუთვნის ყველა ლექტორს. თუ ერთ იმას აღნიშნავს. და ძებნისასაც იმ 4-ზე ზამოგიდეს, რომ ამათვის არის ეს. ეგ შე რა ვარიანტს აქვს? აი, ეხლა რაღაც ვთქვით, რომ დაუშვათ ერთი ჯგუფში ბევრი ლექტორია სწავლის. და ამ ვარიანტზე ამბობ რომ გაჭიდავს თუ სხვა ვარიანტზე? გაჩნი ისი გაგებია. ხო, რისი გაგება გინდა ეს გაიჩინო? ჩაგდება რა უნდა დამატებითი ცხრილის ის არ ვჭირდება, მაგრამ ერთი ამ შემთხვევაში ამ შემთხვევაში თუ დავამატებთ ერთი ჯგუფი სტუდენტი და ლექცია, ანუ ეგ არ ვარ კაკას მაგას ვამბობთ. ანუ ეგ აუცილებლობას აწარმოებს უბრალოდ თუ დამატებთ ეგ შეიძლება რომ რაღაცა ქნეს. მაგრამ აი ეხლა ნახე, ეხლა ამ ცხრილით ვართ იმ პრობლემის წინაშე, რომ რას ნიკო, ანუ აი ნახე მარტივი მაგალითი. ანანო და ნიკოლოზი სწავლობენ ორივე C#-ს, უბრალოდ მე ვასწავლე ანანოს და შენ ასწავლე ნიკოლოზს. და გვინდა გავიგოთ ანანოს ვინ ასწავლის. აი ამ ცხრილიდან ეხლა მაგას ვერ გავიგებთ. ვერა, რატო? იმიტომ რომ ჩვენ შემიძლია გავიგო ანანოთი შეიძლება სწავლოთ. ანანო სწავლობს თქვათ C#-ს და მე შემიძლია გავიგო C#-ს ვინ ასწავლის. ოღონდ C#-ს ვინ ასწავლის გავიგებ ორივე სახელს ამოვხრი. კონკრეტულს ვერ გავიგებ. ჩვენ თუ დავაკეთებთ მესამე კავშირის ხელს, სადაც იქნება კავშირი სტუდენტსა და ლექტორს შორის, მე რო ამოვხრი C# ლექტორებს, მე იმ ლექტორის ID-ებით გადავამოწმებ მესამე თემში ანანოს ვისთან აქვს კავშირი და იმით გავიგებ. აი